가나만 쉬네 가나만. 자, 왜 좀 가시마 혹디다 자주다 트메스미스타. 그다음 시간. 마운디만 말아 왜 마운디만 왜 좀 자한디트 가시마 라파드리. 라스라 라스. 체미즈마. 에티 아메리아 꽤다 페르타 그다니 사이타리. 그다니 우간 우간. 아 우간 마시나 간다 바구이한테 맞마오 말레마오 호투치 미키나 미아라니 프로블레마. 와. გაუმარჯოს. ო. ლევანი ჩემი. არ გაუშვა ხელი, მომკი, მომკი. ბექა. რამე არი ფიქრო რა პროსტა ქარია და. ხო, არის. ბიჭო, ესე იგი. სახლი ვიყიდე რა. ო. ხო და. კარი დამჭა ღია. ხო. კაროჩე. ტუალეტი დანშია. ხო. საძინებელი მცხეთაშია. ხო. შემოსასვლელი კიდე სოლო ლაქშია, კაროჩე, დაბინა დაიშალა, გამიწეშე. და შესად მიდიხარ მერე? მე განში ტუალეტში მომიდა უცებ და. ოდიჩი ძალიან ახლოს მოგელაპა, რამე არის ფიქრო რა? კაროჩე, ცოტა ხმამაღლა რო არ მეც. რამე არის ფიქრო? აი ახლა ვიღო 80 წლის, ხო? აი ახლა რო ვიღო 80 წლის, გამიგე? 100 ზამდი 80 წლის რაშვაშია, კაცო. ბიჭო, ვიტყოდი რომ ძმა 80 წლის კაცი ვარ და ეგეთი ქარი მე არ მაგზავს, ხო? მოიცა, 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 მოიცა. მამა, ხოგანა, მარტო მედენი და შენი გიანა, ბუნებამ წინააღმდეგია თქვენი ერთად ყოფნისა. დაანება, დავიღო შეიძლება. აი ის მომიყვარ, მოდი. ბიდი, ბიდი, ერთად იყავით ბედნიერად. ო, დაიღო. აი მე ვიშველეთ. ძნელია ხო, ძნელი, დედა! აი მე გამერცო ყველაფერი სილით. უშები ხარობა დასი. თაი სერკაცო ხარ გამიგვიდება, ხო მომიწია ორი ბლოკი. მოდი შევიდე, მოდი, მოდი. სანჩი. მოდი, მოდი, მოდი. რა გამოგიყანა ახალში გარე შერაც რა. ბიჭო, ქუთაისი საითა, გამაგები რა იქნება. ქუთაისი იქეთ, იქეთ. იგი რა? კი. ბიჭო, ორი დღეა დავდივარ ხოლმე, იქეთ, აქეთ. გასწახვა, ქარია ხო ხედავ, არ გაგიჩი. ქარია, ვინარ გამიშვი, ბიჭო. ამის ისე ოპ. ახარე, დაუხარე, თავი, დაუხარე და ისე წა. ვიზო უხარა, ბიჭო, თავი. ხარ. კუპატი ჯაგო უხრე დავი და ამას თუ უხრე და ახ ბიჭო რა ვიცი წარმატებელს დაიბო შენი შენი ხარობა და აх აი ბეთ და ისე ზვარი თუ ზარ ხარია ვერთო მიშველე ძილმე მის რაშები რა საღლი მომდაცა ქარმა ცუღა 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 ყველაფერი აგავშავს ნაგავს ყველაფერი არის ნარმამიას ბრალი და
მაგის ბრალია სხვა დარმანიას რაღაც ერთში გრაშვაშია დარმანია ხარ არ დაუკვირდი როგორ უსწრებს ჩა აი მე მიშველეთ მიშველეთ ვინებ ოდი მოდი მოდი აი მე შეიძლება გიო ერთი წამი დამეხმარე რა მოიცა აი მე აი მე მომეხალ აი მე აი მე დიდი მადლობა კენაცო აი მე დიდი მადლობა აი მე რა უხერხულია ბოდიში აი მე გადამარჩინეთ სიკვდილს გადამარჩინეთ აი აი მე აი მე მიშველეთ ამის წამიყვანეთ ნელა მოდი სასელი ნელა იქნება მასელი მოდი აბა ხდება რა არის ხანძარია სადმე ხანძარი კაცო ხარია გამოძახება იყო ხანძარი არის სადმე ხანძარი არა არა რა ხანძარი ხარი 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 ო ხარი ეგარაფერი კაც კიდე აი ხანძარი არ არის სადმე რა რატო რა რატო ვერ უყურებ როგორი ხარი აგრევს ყველაფერს კაცო მერე უცებ აბრიალებდა ამ ხანძარს ხანძარი რო იყო ეს ხარი და ერთ წამში დაწყობდა ყველაფერს ხო და ხარია ხარი არ არის მაგრამ ხანძარი არ არის ერთი კაი წვიმა იქნებოდა კარგი ეხლა რა კაი დიდი წვიმა რა წვიმა შენ ნორმალური თუ ხარ ბიჭო სადმე ხანძარი რო გაჩეს უცებ ჩააქლდა წვიმა რას ლაპარაკო კაცო ხო და არ არის წვიმა არც ხანძარი ხარია ხარი გამიყვანე კაცი ხარი არ არის პრობლემა ეხლა ვიქნება საშველი თოქს გასვლის ჩვენი მაშველი აბა აა გოგიწოიდან აბა როგორ გას აუ გადამარჩინე მურად რა გამიყვანე აქედა და მოკიდი აბას ხელი სახლიდან თუ გამოვიდე დედას გეფიცები მოკიდე ხელი აჰა შო გაუშვა მოც ხელი აა მოდი თქვენც მოდი თადავის ხალხი მოდი ხოხნო მოდი მოდი ყველა მოდი ყველანი მოდით ჩაეკიდე თოქს კარგად თოკი მოკიდან კარგად მოკიდან ახლა ვიქნება საშველი ო ალეო ხო! ნიგოში ვარ ქარია, ხო? აკავა! გაგვიშვი. აი აკავა რა!